შეფესა ქართული ვაისა ლაგუნის კომპანია დაფუძნებული 2014 წელს მის სიმძლავრე შეადგენს 2000 ტონა ყურძნის გადამუშავებას მისგან ღვინო მასალების წარმოებას რაც პოტენციალში გვაძლევს 1,300,000-1,400,000 ბოთლის წარმოების საშუალებას წელიწადში საწარმოს ტექნოლოგიური დანადგარებით აღჭურვის პროცესში საწარმოსთვის ამოსავალი იყო ამ ტექნოლოგიების ენერგოეფექტურობა. Აღნიშნული თანხა საწარმოს ხელმძღვანელების და დამფუძნებლების აზრით დაიხარჯა ასევე ენერგოეფექტურ მაღალ ტექნოლოგიებში. Კერძოდ, თბომომარაგება, საწარმოსი და გარე განათების ფოტოელემენტზე ორიენტირებული სისტემა. Საწარმო ორიენტირებულია მაღალხარისხიანი ქართული ღვინოების წარმოებაზე.